საუკეთესოდ გრძნობ თავს, ასე კარგად ჯერ არ ყოფილვარ. ყველანაირად წინ წავედი არჩილ ცხოვრებაში. 16 წელი ვეწეოდი სიგარიტს. უკვე ბოლო წლებში ორ კოლოფ ნახევარზე ავდიოდი. შენი კურსის ამბავი გავიგე ინტერნეტ სივრცეში. ამის მერე დავრეგისტრირდი რამოდენიმე ჩვენი პირადი საუბრის მერე უკვე სრულიად მოვიშორე სიგარეტი. ძალიან დამეხმარა შენი კურსი იმაში, რომ მიმეღო ის გადაწყვეტილება, რომ უნდა მომეშორებინა. მქონდა შიშები, რომ მე ამას ვერ შევძლებ, ეს არ გამომივა. ჭამის მერე როგორ უნდა ვიყო ისე, რომ სიგარეტი არ მოვწიო, ყავასთან ერთად როგორ შეიძლება რომ სიგარეტი არ მოვწიო. მქონდა ის შიშები, რომ ვერ შევძლებდი, მაგრამ შენს თითოეულ სიტყვაში არის იმის გასაღები, თუ როგორ უნდა გადალახო ეს ძალიან მარტივად. ახლიდან იბადები. მე ერთს ვეტყვი იმ ადამიანებს, ვინც გადაწყვიტავს, რომ შენი კურსის დახმარებით ეს საშინელება თავისი ცხოვრებიდან მოაშოროს, კარგად მოგისმინოს, იმდენად შემზიზღრა, რომ აი საერთოდ დანახვა აღარ მინდა რა, არ წარმომიდგენია ჩემი თავი, რომ ოდესმე შეიძლება მე სიგარეტი მოვწიო. იმდენი კარგი რამე დავინახე მის მერე რა. უნდა მოგენდოს, უნდა მოგისმინოს კარგად და ჩაწვდეს იმ ყველაფერს, რასაც შენ ეუბნები. თუ გამოყვება ნებისმიერი, კიდევ ვიძახი, ნებისმიერი ვინც გადაწყვიტავს, რომ შენი დახმარებით ეს ნაბიჯი გადადგას, შენ მას ბოლომდე გაიყვან. არჩილ, შენ რო არ ყოფილიყავე, მე ამას ვერ შევძლებდი. მარტო მართლა ვერ შევძლებდი, აი გულით გეუბნები რა. და მადლობა შენ ამ ყველაფრისთვის რა.